დღეს კიდევ ერთი მთავარი თემა, რომც სცადოთ, მაინც ვერ დამჩაგრავთ. ასე დაიწყო შინაგან საქმეთა მინისტრმა პარლამენტში შეხვედრა. ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს უმცირესობის შეკითხვებს უპასუხა. თენგიზ, გუნავას, დაკავება, თებერვალს, ბიბლიოთეკასთან, განვითარებული, მოვლენები, პოლიტპატიმრების, გათავისუფლება, ჩახალიანის, თემა, ქვეყანაში არსებული კრიმინოგენული ვითარება. ამ თემების განხილვის შემდეგ დეპუტატებს შეკითხვით მინისტრმაც მიმართა. ღარიბაშვილი დაინტერესდა, რატომ არ მიდიან გამოძახების დროს ოპოზიციის წევრები საგამოძიებო უწყებებში. შეხვედრის დასასრულს ღარიბაშვილმა ერთ-ერთ დეპუტატს პოლიციელებისთვის ბოდიშიც მოხდა ცთხოვა. შინაგან საქმეთა მინისტრის საკანონმდებლო ორგანოში სტუმრობის პირველი ნაწილი სწორედ მისივე შესავალ სიტყვას დაეთმო. რეფორმები, პოლიციის დეპოლიტიზირება და ქვეყანაში კრიმინოგენური სიტუაცია. თავდაპირველად ძალოვანი უწყების პირველი პირი ამ თემებს შეეხო. ქვეყანაში კრიმინოგენული მდგომარეობა სრულ კონტროლს ექვემდებარება და მისი გაუარესი ნიშნები არ შეიმჩნევა მიუხედავად ამინისტრებულ პირთა დიდი რაოდენობისა. რაც შეეხება ჩვენი სამინისტრო სისტემის რეფორმებას, მნიშვნელოვანი ნაბიჯები უკვე გადავდგით, როგორც და კონსტიტუციური საფრთხოების ერთობლივი კუდი და სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის სოდი, რომელიც პოლიტიკური დევნის ძირითად ინსტრუმენტებს წარმოადგენს. ორ საათიანი შეხვედრის ძირითადი ნაწილი ოპოზიციის წარმომადგენლების შეკითხვებს დაეთმო. უმცირესობის ხდომაზე დასმული თითქმის ყველა შეკითხვა ნაციონალებსა და ძალოვან მინისტრს შორის ცხარე დებატების მიზეზი გახდა. ჩვენი გამინისტრების შემდეგ ძალიან ბევრმა თქვენმა ნათესავმა დაიწყო ახალი სამსახური კონკრეტულ ფაქტებს შეფიქრით. მაგალითად, თქვენი და დაინიშნა მუნიციპალური განვითარების ფონდში. თქვენ თქვენი სიმავლის 330-ზეშვილის დიშვილის ვია ჯანყარაშვილის შინაგან საქმეთა სამინისტროში წაიყვანეთ და დანიშნეთ თქვენ. მე მეგავაგრძელებ ხა, მე წვალობთ ხა რაღაცებს კითხულობ და არა. ყველაფერი კარგად ვიცი, ნუ შეწუხდები. თქვენ თუ ითხოთ რომ დაგასრულებინათ, მე მაქვს ალბათ უფრება, რომ თქვენ დაამატეთ თუ რამე გამოშვებ. მოკლედ ეს გწოდნიათ ყოველს დაინიშნა გენერალური ინსპექციის უფროსად. შინაგან საქმეთა მინისტრის სიმავლის 330-ზეშვილის და თამარ თამაზაშვილი დაინიშნა დედოფლის ყაზოს მუნიციპალიტეტის გამგების კულტურის სამსახურის უფროსად. ხაბატონი თამარის დააგდეს, მე მინდა გითხრათ არჩევნების დროს. ხაბატონი თამარის მეუღლე ვასიკო აბულაშვილი დაინიშნა კახეთის ენერგოდისტრიბუციის დედოფლის ყაზოს სერვის ცენტრში აღრიცხვის სამსახურის უფროსად. ასევე თქვენი სიმამბრის თამაზაშვილის სოლის მაია თამაზაშვილის ძმა ნუგზარ ბაბიაშვილი დაინიშნა ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ბუნებრივი რესურსების სააგენტოს კახეთის რეგიონული სამმართველოს. ამას არ აინტერესებს თქვა ჩემთვის არ არის სერიოზული. ხარმი და ისე ვიტყვით რომ ეს კომპენსირება ის არის ეს არის მაგრამ პატონერები ყვილი ვთქვი აქ რა მე მინდა შეგახსენოთ იქ ახსენეთ მაგალითად ჩემი სიმამრის და ახსენეთ რომელიც აჩვენების დროს გააგდეს სამსახურიდან ძმა ყავდა ციხეში დაჭრილი ერთი წელი აბსოლუტურად უსამართლოდ ყავდა დაჭრილი დატყუებული იყო თქვენი პატიმარი და მთელი წლის განმავლობაში თქვენ საარჩევნო კამპანიის დროს ერთ-ერთი მთავარი მესიჯი იყო რომ თამაზაშვილის გინდა დაბრუნდეს თამაზაშვილის მკვლელობა გინოდათ რა გინოდათ მე მინდა ახლა შეგახსენოთ თქვენ ახსენეთ ეკაბესელია მე მგონი ეკაბესელია წაიგითხა აკაკი მინაშვილის და ჯეგდე მუშაობს ჩემ სამინისტროში მისი სოლი მუშაობს თინა ბურჯალიანის და მუშაობს ჩვენ სამინისტროში ხო ხო მე მეტო მოხედი რომ ესეთი რაღაცები აღარ განმეორდეს ბატონო იას დიდაშვილი ხო ხო ბეგდაპირება ქონდა ასეთი რამ აღარ უნდა მოგხდარიყო ხატია დეკანოიძის мама თქვენი მეუღლე ვინ არის უკვე რა გეწერებათ მან ჩაიკითხეთ გამგებელი ხო ძალიან კარგი ჩაიკითხეთ აღარ გავაგრძელებ მაშინ კამათი მოხდა ოპოზიციის სხვა შეკითხვებსაც დღეს მინისტრისგან ნაციონალური მოძრაობის წევრებს ბიბლიოთეკასთან მომხდარი ფაქტის დეტალები აინტერესებდათ. დაძაბული კამათის ერთ-ერთი მთავარი თემა პოლიციის აკადემიის პროლექტორი ლუკა კურტანიძეც გახდა. ბატონო ირაკლი, მაშინ დაგისვოთ შეკითხვას. ლუკა კურტანიძე, რომელიც თქვენ დანიშნეთ, ის დღეს არის პოლიციის აკადემიის მაღალი თანამდებობის პირი. ის არის პროლექტორი და არის თქვენი ნომენკლატურის თქვენი ნომენკლატურის ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი, დეპოლიტიზებული ბატონი ლუკა კურტანიძე, რომელიც ოპოზიციის წევრების ცოცხლად გატყავების და ლინჩის წესის მოკვლის ნათვა უცნებებით მოგვევლინა მედიის წინაშე. პოლიციის აკადემიის სპორტს. გასაგებია, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებ. პოლიტიკა აქ არაფერს არ არის პოლიციელი. პოლიტიკა არაფეშვაში არისო და მის პოლიტიკურობა არაფეშვაში არისო გურდენს აქვს თავის პოლიტიკური შეხედულება პოლიციის აკადემიაში და ადამიანი
რომელიც ამბობს, რომ ოპოზიციას გავატყავებ, ხო ბატონო ირაკლი? ამაზეა საუბარი. შეიძლება ეს კურირებს სპორტს. სპორტი არის სხეული ჯანმრთელობა, რომელიც კავშირში არის სული ჯანმრთელობასთან და სულიერ წონასწორობასთან, რომელიც პოლიციელს განსაკუთრებით უნდა ქონდეს მომძლავრებული. მე რა თქმა უნდა არ ვიზიარებ მის შეხედულებას და მიმაჩნია, რომ ეს იყო ძალიან მძიმე შეფასება მის მხრიდან, ძალიან მძიმე განცხადება იყო. მე გიდასტურებ, კიდევ ერთხელ გიმეორებ, რომ კურტანიძე კურირებს სპორტს აკადემიაში. და მას არავითარი შეხება არ აქვს პოლიციასთან. და როდესაც თქვენ საუბრობთ მაგალითებზე, თქვენი ხელისუფლება რა მაგალითს დამთავრებენ თუ შეიძლება? დამთავრებენ. მაგეკითხებით უკაცრავად. რას ნიშნავს პოლიციასთან შეხება არ აქვს? სპორტ კურირებს და იმას. გავიგე დაბა, ვის ამეცადინებს სპორტში ვერ გავიგე? პოლიციას. თქვენ ვის ამეცადინებით მე? პოლიც მე ვის მე არავითარი მაგალითს მე მინისტრი ვიყავი. მე არ ვიყავ აკადემიის თქვენ წარმოდგენთ წინა ხელისუფლებას. აბა რას გულისხმობთ, ვერ გავიგე? არ წარმოადგენთ წინა ხელისუფლებას? აბა დევა ქეუნება. ხატია და ადამიანის გათხოვებაზე ასაუბრებ. არის პოდკასტი. აკადემიაში საჩვენებით თქვენ. აკადემიაში მაინც რა საჩვენებთ? ეგო მაგალითი. კოსაბულო შეფასებები როგორც კანონმდებლებმა ასევე ქვეყნის პირველმა პოლიციელმა სხდომათა დარბაზის გარეთ გააკეთეს. ამ შეხვედრის ამოცანა ნამდვილად არ იყო პარტიული კინკლაუბის მოწყობა ან ისე ვთქვათ პიროვნული დაპირისპირების დემონსტრირება. ამ შეხვედრის ამოცანა იყო გვესაუბრა იმ თემებზე, რომელიც თვლით რომ არის მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის და თემებზე, რომლის საჯაროდ განხილვა და საჯაროდ საუბარიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი მოქალაქეებისთვის. მე არ ვიტყოდი რომ ეს იყო იდეალური, მაგრამ მე მაქსიმალურად კორექტული ვიყავი და კონსტრუქციული ვიყავი. განსაკუთრებულად კონსტრუქციული იყო ბატონი დავით ბაქრაძე და კიდევ იქ რამდენიმე ბატონი. მე მათ მიერ დასმულ შეკითხვებს ამომწურავი პასუხები გავეცი, თქვენ ამათულს მენით. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ ჩემს ღრმა პატივის ემას პარლამენტისადმი. ირაკლი ღარიბაშვილი საკანონმდებლო ორგანოში შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში პირველად იმყოფებოდა, თუმცა არ არის გამორიცხული ქვეყნის პირველ პოლიციელს დეპუტატების შეკითხვებზე პასუხის გაცემა კიდევ მოუწიოს.